მოგესალმებით, თვითონ დალემაყურებლებო. დღეს ჩვენ გვექნება ინტერვიუ ქალბატონ შორენასთან, ზუგის საჯარო სკოლის სპეცმასწავლებელთან. ჩვენი ინტერვიუ შეეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებს. პირდაპირ კითხვით დავიწყებ, რა იგულისხმება ინკლუზიურ განათლებაში? ეს არის ხარისხიანი განათლება ყველასთვის, ინდივიდუალურად განსხვავებული აღიარებას, მიმხებლობას, სწავლების მრავალფეროვან გზებს. აი ეს იგულისხმება ინკლუზიურ განათლებაში. Vin ინიცირება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირად. Გაერთიანებული ერების 2006 წლის კონვენციის პირველი მუხლის თანახმად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებად ითვლებიან ის პირები, რომლებსაც აქვთ ჯანმრთელობის პრობლემა. ეს არის ფსიქიკური, ინტელექტუალური, სენსორული თუ სხვადასხვა პრობლემა, რომელიც დაბრკოლებას უქმნის საზოგადოებრივ ცხოვრებაში სრულ ფასოვნად ჩართვისთვის და მონაწილეობის მიღებისთვის. Რა უფლებებით სარგებლობენ შიშურ პირები? ყველა თანაბარ უფლებები აქვთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. ეს არის სიცოცხლის უფლება, ჯანმრთელობის უფლება, შრომის უფლება, სწავლის უფლება, დასაქმების უფლება, პოლიტიკურ საზოგადოებრივ ცხოვრებაში მონაწილეობის უფლება, კულტურულ და სპორტულ ცხოვრებაში მონაწილეობის უფლება, თავისუფლად გადაადგილების უფლება, ყველა ეს უფლება, რაც ნებისმიერ ადამიანს გააჩნია. როგორ მოიცით, როდესაც მათი უფლებები იყო? მათი უფლებების დარღვევის შემთხვევაში მან ან მისმა კანონიერმა წარმომადგენელმა უნდა მიმართოს სახალხო დამცველს ან და სასამართლოს. აქვთ თუ არა აღნიშნულ პირებს დასაქმების უფლება? რასაკვირველი, როგორც უკვე ზემოთ აღნიშნეთ, მათაც თანაბრად ყველაზე აქვს დასაქმების. არის თუ არა გათვალისწინებული რაიმე სახის შეღავათი დასაქმებული შიშინების უსულ პირებს? როდესაც ბავშვებიდან აღენიშნება შეზღუდული შესაძლებლობა, ისინი თავისუფლდებიან 6000-მდე წლიური შემოსავლის შემთხვევაში ეგარისგან. ანუ ეს არის მათი შეღავათი. დაცულია თუ არა როგორც საჯარო სკოლაში შიშური პირების და სისხლის პირების უფლებები და არიან თუ არა ბავშვები? რასაკვირველია, მაქსიმალურად ვცდილობთ ყველა უფლება იყოს დაცული, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობისაც, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებისაც, ასე ყველა უფლება ვცდილობთ მაქსიმალურად დავიცვათ. თქვენი გადაწყვეტილება რა იყოს, რა უფლებას მიენიჭებით მათ და რატო? მათ ყველა უფლება მიენიჭებული აქვს, რაც კანონის პარაგრაფში არის შესაძლებელი. უბრალოდ მათ მეტ მხარდაჭერას, ფინანსურ მხარდაჭერას აღმოუჩენდი. მეტი მხარდაჭერა და ჩვენი ყველა უფლება, რაც არის შესაძლებელი, უკვე მინიჭებულია. და ბოლოს დამაინტერესა, ბოლო კითხვა მაქვს. ეს ოთახი რისთვის განეკუთვნება? შიშიმო და სისხლის პირებს? არამარტო შიშიმო და სისხლის პირებს, ეს არის რესურს ოთახი დამატებით მეცადინეობის სტანდარტ განწყობის ნებისმიერი მოსწავლისთვის, მასწავლებლისთვის, რომელსაც სჭირდება ამ ოთახში შემოსვლა დამატებითი მეცადინეობისთვის, განწყობისთვის და რაიმე თემის, სასკოლო თემის განხილვისთვის, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ხალბატონმა შორენა და ჩვენ ინტერვიუს ამ ყველაფრით ვამთავრებთ. მადლობა თქვენ, რომ წამოწიეთ ეს საკითხი, ეს თემა. დიდი მადლობა ამისთვის. მადლობა თქვენ მოგწონებით.